Tanjula Dabrides, ay Tanju, ay Tanju, sirts quill da tavis mojra. Opa, kochak zene, kochak, kochak, ay biche. Pasirom, betso dinemat khomer odisari da tamasheba. Da tsawa geo, ay garapheli geo, khantsa agep, aba nikusha da toko. DBS-it nikusha. Nuka. Opa, opa. Ez ez mokula, ez jua mokula. Makedan ikos mai ez ez gatsa garibus. Opa, proteksa. Toko, toko bat. Virata skillat chaetvleba, mai gai. Kargo disuksess biç. Panjidan chamouqoba ikina, aya. Kaizmao, kaizmao, sim like streams it da like. Atora da ikili ekande. Chavarda chaqta. Senexme qarebul dalzus amas. Protexa. Protexa. Ორი კაცი ყავს მანთან ამასობაში. ორი კაცი, აბა ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ანუ იმან ფიზიკურადაც ვერ მოასწრდა ხიდოთ რა, რომ მოესწრო. ვერ მოასწრო გენომიკა ჩესტი. აუ, დაიკიდე გენოც მაგაცა იქნება კიდე მერე. აი ხთვის ბოლოსაც ჩავატარებ. მეფს, როიალ პასის, მე და ჯოკერა ვიქნებით და ორ როიალ პას გავათამაშებთ. Ого, ნის კატეგორია მიიღებს მონაწილეობას. ზედა შემთხვევაში ვინ ჩემთან სტრიმზე. ვიღაცა მოსული და რაღაც. ზედა ჯე სტრიმის состаვი იქნება. გენო სადარი ვერ ხედავ. გენო TikTok-ზე წერს იმას რაღაცებს. როგორ გასამართა ხო, გადათამაშია. გადათამაშია გინდა? არა, გავთამაშებს მე. სამიკო დარიაც მაისტიც ბოტი გენო TikTok-იდან გადადი ძმა YouTube არხზე აი შმიცანით მიცანი ვერ გიცანი ძმა ვერა პანდა გიწერს იქ რაღაცებს და გადადი ამასობაში პროტექსამ გადაუვარა გადმოუვარა სასტავს აი ბიჭი აი ბიჭი აი ბიჭი ხალაშული აი ბიჭი ის იმას ვეღარ აყენებს ახლა თიმეითი არ არის. უკან, უკან. სანდალი შემ. ელაშვილი, დანექსამ ჩაიწვალა ეგრე ელაშვილი. დანოკა და მოხია, ნახე. თანჯე. Стрим далайкит ра, 70 лайкси аудит. Далайкит стрим. Опа, Зенексас даерха. Моди Зенекс. Аман даазаноса да гачер. Эс ра, магари рагаца гаакита ра, эс гауче ра, гвердзе ак меваро да амасобаши иманикидан даушва. Тафа гачко? Ибадо, тафасас тафа чемина гачко тавис. გათამაშება YouTube-ზეა, ოკეი, YouTube-ზეა. აი ეს ჩატარე, გადმოდით YouTube-ზე და ნახოთ streams. თან დაალაიკეთ, თან გამოიწერეთ. ვაუ, საღო, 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 საღო. კარგად გაუკეთე. რენეიდი, რა კარგი. ძალიან მაგრად დაუკრა რენეიდი. დაიმე საბას. ბამ, რა გაუკეთე. Всё, финал, ეგ არის. აბა საბა შევხედოთ რა შვება ამასობაში. საბა რა ახლოს არის გამარჯვებასთან, როიალ პასთან. როგორ შემოვიდა? პარტიულად შემოვიდა. ძალიან მარტივად.
ძალიან მარტივად შემიყვარა ადმირალო, ჩაწერეთ YouTube არხზე და გამოიწერეთ აქ. ისე რომ გადავდით, გამოიწერეთ. და ლაიქით. ო, დაძაბული თამაში მიდის. საბა რატომაც არ იხილება თან რა ვიცი, Rainbow-ა თქვაც. პარსობა. აჰა. სტრიმს უყურებ შემი ძმა, ნახე. სტრიმს უყურებ. პროტექსაერ პე მომეოცმა. ოპ, დაგიშვა. ნუს. მიდე პროტექსა მოიგო. საღო. მე ორი გამარჯვე, ორი როიალ პასის გამარჯვებულია პროტექსი.